მოგესალმებით, ტია ჯიზე. 19 წლის ფეხბურთელის გიორგი შაქარაშვილის განზრახმკვლობაში ბრალდებული ნიკოლოზ რევაზიშვილი თავს უდანაშაულოდ ცნობს. კურიერი რევაზიშვილის ციხიდან გზავნილ საქვეყნებს, სადაც ბრალდებული ამბობს, რომ უსამართლობის განცდა აქვს. Რომ გითხრათ, კარგად ვართქო დამიჯერებთ, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ კარგად ვარ. Ჩემთვის მთავარია იცოდეთ, რომ მართალი ვარ. Რასაც ვიძახი, არაფერს ვიტყუები და თუ ვინმე იტყუება, სამწუხაროდ არ ვიცი, თორემ სხვანაირად მოვიქცეოდი ჩვენს ქვეყანაში. Ქვეყანას შეგნებულად ვიძახი, რადგან ქვეყანაა და არა სამშობლო. Შაქარაშვილების ადგილზე რომ წარმოვიდგინო თავი, ექვსივეს დაწვის კი არა, მანქანის დაწვის სურვილი მექნებოდა. Უბრალოდ სიმართლე მინდა იცოდეთ ეს ყველამ და ოჯახმაც, მინდა გაიგოს, მინდა გაიაზროს, რისი გულისათვის უნდა ვიჟდე 7, 10 ან თუნდაც 6 წელი. Ეს ფიქრები მაგიჟებენ და მეტი არაფერი. Უსამართლობის გრძნობა ჩემს თავზე ამ ხელაზე არ მიგრძნია არასდროს. Ერთხელ მეხუთე, მეექვსე კლასში ვიგრძენი რაღაც ჩულანის გადახვას, რომ აბრალებდნენ და დედიკო რომ დაიბარეს. Მაშინ მქონდა რეპეტიცია თურმე და ის ამ შეგრძნებებთან ვერ მოვა, ამბობს რევაზიშვილი. Ცხეთაში გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული არასრულწლოვნების სასამართლო პროცესი გადაიდო. Სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმეები უნდა დაეკითხათ. Თუმცა ვინაიდან არასრულწლოვან ზხოს ადვოკატი შეეცვალა, მოსამართლემ სხდომა გადადო. ლშ-ს ადვოკატის ზაქრო გვიშიანის თქმით, საქმის განხილვის პროცესში დადასტურდება, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს დანაშაული არ ჩაუდენია. გმოს ადვოკატი როსტომ კერესელიძე კი საქმეში არსებულ ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებებზე საუბრობს. Ეს იყო ალბათ პოლიციელების მხრიდან მითითებები, რომ გამყარებულიყო მათი პოზიცია. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფისა და ლშ-ს მიმართ აცხადებს იგი. არასრულწლოვნების საქმის არსებითი განხილვა 31 აგვისტოს გაგრძელდება. Დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირეთ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Დალაიქეთ და გააზიარეთ.